შენობა ათონელის ქუჩაზე, სადაც პრეზიდენტის რეზიდენცია უნდა ყოფილიყო, ფუნქციონირებას მალე დაიწყებს, თუმცა რა განთავსდება შენობაში, ეს ჯერ კიდევ უცნობია. მთავრობის ინფორმაციით, სამშენებლო სამუშაოები ამ დროისთვის დასრულებულია და გარე პერიმეტრის მოწესრიგება მიმდინარეობს. Prezidenția, mugesnim atro mașinebuli iqo, garemodebuli iqo prezidentistvis, magram vinaidan prezident ganatsqada uari. Je chuen argvimjeli amis tobas. Albat uakhlos momashi chuen miwigeb gaizqodrebas tu ra gantavsteba romeli saministrovebi sami an rogat ra funktsia mienicheba am obiekts. Შენობა დასრულებული არის, შარშან როგორც თქვი დასრულდა შენობა, ეს იყო მიმდებარე ტერიტორიის მოწყობა. ჩვენი ინფორმაციით პრეზიდენტი უნდა გადასულიყო შენობაში, ამ დროისთვის დადასრულებული არ არის, ველოდები თავის გადაწყვეტილებას, როგორც იქნება გადაწყვეტილება, შესაბამისად დიფი დარჩება თუ პრეზიდენტი გადავა, თუ არა და მოიხსნება კიდე. სამ პერიოდის განმავლობაში სანამ შენობა დასრულდებოდა, რამოდენიმეჯერ იყო მთავრობის თომაზე მსჯელობა, რამოდენიმე ვარიანტი განიხილებოდა, რომ ეს ყოფილიყო მაგალითად მაღალგანის დელეგაციების შეხვედრის ადგილი, რომ ეს ყოფილიყო რამოდენიმე სახელმწიფო სამინისტროს ასე ვთქვათ სამუშაო ადგილი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ შერჩეული იქნება ოპტიმალური გადაწყვეტილება და ფუნქციონირება მას.